მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ყველაზე ყვითელი გიორგი ნაზღაიძესთან ერთად, ანუ ჩემთან ერთად, რომელიც ყოველ პარასკევს საღამოს 6 საათზე გადის რადიო აფხაზეთის ხმის და სიხშირის ეთერზე 98.9-ზე. დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი არის ადამიანი, რომელიც მოკლედ კახაბერ არ მეგონა რომ პროექტს დატოვებდი. კახაბერ შარტავა, რომელთანაც ცხოვრებაშიც მეგობრობდა, ძალიან გული დაამწყა რომ პრაიმ ჰაუსის მეოთხე სეზონი მან დროზე ადრე დატოვა. მართლა არ ველოდი. გადაცემის გენერალური სპონსორია ავეჯის მაღაზიათა ქსელი ბელონა. მისამართი მტკვრის მარჯვენა სანაპირო, აკაკი ბაქრაძის ნომერი 6 და კახეთის გზატკეცილი ნომერი 3. ბელონა შეაჩერე არჩევანი ხარისხზე. და როგორც გითხარით, პრაიმ ჰაუსის მეოთხე სეზონის მონაწილე გული დამწყდა მართლა. კახაბერ, კახაბერ შარტავა ჩემი სტუმარი. როგორ მოხდა კახაბერ? აბა. აი ეს კითხვა შევა სადაც ქვემოთ უნდა დავსვა, მაგრამ თავში როგორ მოხდა რომ ესეთ დროზე ადრე დატოვე პროექტი? ხო, ეგეც საინტერესო ალბათ, რომ დროზე ადრე დავტოვე პროექტი, თუმცა საინტერესოა ისიც, როდის იქნებოდა დრო. ელოდი? არა, არ ველოდი. და რომ მეკითხებიან, აი ხო დაგწყდა თუ არ გული? რა თქმა უნდა დავწყდა გული, იმიტომ რომ ზუსტად აი ჩემი ხასიათი და ჩემი ინდივიდუალიზმი რომ უნდა გამოკვეთილიყო, აი მაშინ დავტოვე პროექტი. აი რამ რა იყო? აი შეცდომა რა, შეცდომა რა, რა უნდა დაუძახოთ? აი ვიძახი რომ როდესაც უკვე უნდა გამოგეჩინა შენ აი ეს კუთხეები, მიმართულებები, რაც ხარ, ხორ მაგ დროს ასრულებ პროექტს. აი სადღაც შეცდომა დაუშვი? არ ვფიქრობ რომ შეცდომა დაუშვი, ყველაფერო დავიწყოს თავიდან, ვაინც ზუსტად ისე ვიქნებოდი პროექტში როგორც ვიყავი, არანაირი სტრატეგიით არ შევსულარ, იმიტომ რომ გამოცდილება უკვე მქონდა რეალიტი შოუსი და სტრატეგიები არ ამართლებს, იმიტომ რომ იქ შეიძლება უცებ ისეთ რაღაც დაგხვდეს რომ შენ სტრატეგია ჩაიფუშოს მთლიანად. რაღაც ასე დალაგდა რომ რა აცხადებდით კიდევაც და მაყურებელიც ამბობდა რომ რაღაც დროზე ადრე თითქოს ფინალი, ნახევარ ფინალი მაინც შედგა, იმიტომ რომ სამი საკმაოდ საინტერესო და ძლიერი მოაწყო. კი, კეთო, ნამდვილად ერთად. იყო სამართლიანი ეს გადაწყვეტა. იცი რა არის, რაღაცებს ჩემ ცხოვრებაში ძალიან ბევრ უსამართლობებს როდესაც ვეჯახებოდი წარსულ ცხოვრებაში, ხო? ვამბობდი ხოლმე რომ აი უსამართლო, უსამართლო, მაგრამ რაღაცნაირად უკვე იმუნიტეტი გამომიმუშავდა და ვამბობ რომ ალბათ ასე იყო საჭირო. კარგი. იცი რა მინდა, მოდი დავიწყოთ ახლა სულ თავიდან. შენი საქმიანობა რეჟისორი. არაერთი სარეჟისორო რაღაცა გადაგადაღებული, ხო? ხარ ცნობილი ადამიანი. ცნობადი ადამიანი. ნუ ცნობადი ხარ. ჩემ სფეროში ალბათ. შენ სფეროში ადრე სხვა რეალიტიში იყო, დასი, ასეთი რეალიტი, რომელშიც იგივე გუნდი აკეთებდა თუ არ მიშლება, რომელშიც იყავი და მიიღე მონაწილეობა და იქიდან ახსოვ ხარ საზოგადოებაში. მე მახსოვ ხარ მაგ რატომ პრაიმ ჰაუსი? აი ამ ხელო უკან ბეკგრაუნდი გაქვს შენი საქმიანობა, რატომ პრაიმ ჰაუსი? ზოგადად ცხოვრებაში გვაქვს რაღაცა ეტაპები, როცა შენი ცხოვრება ლაგდება, შემოსავალიც გაქვს, სამსახურიც გაქვს, სპექტაკლზე მუშაობ, თეატრში მუშაობ, შვიდა ხარ. მაგრამ გჭირდება რაღაცა მძაფრი შეგრძნება. არის. ხო, რომ რაღაცნაირ რუტინას არ დაემსგავსოს შენი ცხოვრება და თან კიდე ჩვენ ხომ მივდივართ სადღაც დასასრულისკენ, რაც რაღაცეები ხომ თავრდება და რატომაც არა ჩემ თავს კიდევ ერთი ესეთი გამოწვევა, ასე ვთქვათ, გავუმზადე, თუმცა გამოწვევა არა იმისი, რა ვთქვათ, შემეპიროვნება მინდოდა, შემეცნო ან გამომეცნო როგორ იყო, არამედ ის რომ რაღაცა მძაფრი შეგრძნებები დავუდე ცხოვრების გზაზე. მარტო მძაფრი შეგრძნებები იყო აზრი ამ პროექტში შესვლის თუ გამარჯვება, მეტი პოპულარობა, შენი მაგალითად საქმიანობის უფრო მეტად განვითარება? რა თქმა უნდა, ანუ პირველი ის რომ გავერთობოდი, ის რომ ამ ჩემს დალაგებულა ამ ეტაპზე ცხოვრებას ავწეწავდი და ვინ შედის პროექტში, მე არ მჯერა რომ ამბობენ რომ გამარჯვება არ მინდაო, რა თქმა უნდა გამარჯვება და ბინაც სიამოვნებით მივიღებდი რომ გამემარჯვებინა. საი, მაგრამ სამწუხაროდ არ გამოვიდა. არ გამოვიდა. წდება გული. რა თქმა უნდა, გული მწდება, კი. წდება. ვუყურებ. აქტიურად ვუყურებ. ხო, არიან ადამიანები, რომლებიც მე ვეღარ ვუყურებ. არა, ვუყურებ პირიქით და სულ ვამბობ, რომ აი ახლა იქ რომ ყოფილიყავი, როგორ წავიდო და პროექტი და ვფიქრობ, რომ რაღაცები რომ მიუბრუნებულიყავი ისეთ ადგილზე გავაჩერე, რომ აი იქიდან რომ დაწყებულიყო, სამი კვირის მერე დაიწყეს მონაწილეობა იქიდან ამბის გაშლა რეალურად, სადაც მე გავაჩერე. გავაჩერე იმ
coaliția იქნება თუ სამეგობრო წრე იქნება გავაჩერა იქ რომ ეს უნდა დაიშალოს. Tumca mere kide ori kuira gavida da i mesame kuiris tavze nelnela chemi natkvami martldeba da nelnela khvdebia ro turme martali viqavi mashin. Ratom da imsakhure monatslebisgan ais armotsonebebi. Მე მქონდა თასოსგან ორი არმოწონება, ერთი მისი რაც ეკუთროდა, მეორე ჩელენჯით რაც მოიგო და ანასგან, თორე რეალურად მონაწილეებისგან არმოწონება არ მქონია. ხო, მაგრამ იყო საუბარი იმაზე, რომ თაზო იყო გოგოების კოალიციაში და ეს მისი გადაწყვეტილება არ იყო. Ხო, ძალიან ხმამაღლა ფიქსირებდნენ ამას, რანაირად გამოჩნდა ეს 15 თონაც არ ვიცით 15 კაცში, მაგრამ თავიდანვე აფიქსირებდნენ, რომ ვიყავი ძალიან საინტერესო და ძლიერი მოთამაშე და რა თქმა უნდა ამ სამიდან ნებისმიერი რომ დაბრუნებულიყო სახლში, მათთვის ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი იყო გამარჯვებასთან. Ანუ იყო ტაქტიკური სიტუაცია თავიდან ბოლომდე. თვლი რომ ეს თაზოს გადაწყვეტილება იყო თუ თაზოს რაღაცნაირად მიანიშნეს, რომ დამატებით ხმაც შენს კი უნდა გაესროლა. ეს იყო თაზოს და ვიკის ერთობლივი გადაწყვეტილება. აი, მაინტერესებს საზოგადოების ხარდაჭერას, ელოდი თუ არა. Am xelam khardacheras aseti siqvarulis gamokhatvas ai kho ambobem kholme ro ai ro tsamovedim khela ari ko mteli proektis ganmavlobashi ver getqvi ro ai en raodenobit es shetqobinebebi shemodioda instagramze an facebookze ar qopila ase ratkomunda shemodioda magram proekti rom davtove ragats afetkeba mokhta martla imtom rom instagrama 24 saatit chemizguda tsudoma ragatsebze imdenad sadgas 11000 it gaizarda თითქმის ერთ ღამეში გამომწერების რაოდენობა და ჩემი მომხრე იყო არ იყო ჩემი მომხრე გულშემატკივარი იყო თუ არ იყო გულშემატკივარი ყველა წერდა ერთ რაღაცას რომ პროექტმა მიიღო უსამართლო გადაწყვეტილება შენ პროექტი არ უნდა დაგეტოვებინა და აი ამან ძალიან გაზარდა ადამიანების რიცხვი რომელმაც აი ესე ჩემი მარტ გულ დასაწყვეტის შეტყობინებები გამოაგზავნა და მეც გული მწყდებოდა რაც უფრო მეტი შეტყობინებია და მეც უფრო მწყდებოდა გული რომ თუ ეს მოвахერხე ერთ თვე ში კიდევ რო დავრჩენილიყავი ერთი თვე ალბათ ეს გაორმაგდებოდა თქო მაგრამ აქვე მაგ ჩემ თავთან ასეთი კითხვა რომ შეძლოს უკვე არ მომხდარიყო ას გეთანხმები ხო გარანტია იმისა რომ ეს გაორმაგდება და გაათმაგდება არავინ არც იმიტომ რომ პროექტი ისეთი რამ არის დღეს შეიძლება ყოველას უყვარდეს და ხოლმე პოლიტიკური ეს ძალიან მარტივი რამ არის ძალიან რთულია ზოგადად რაღაცა შეინარჩუნო და განავითარო კი გეთანხმები მაგრამ პროექტში ცირა მე საინტერესოა რა მართლა მაინტერესებს ეხლა როდესაც პროექტში იყავ მაშინ ვერ დაგისწოდი ამ კითხვას იმიტომ რომ ეს იქემოდა უკვე წამყვანი ზემო და დასმული კითხვა მაგრამ კახაბერი და ხანუმები ანუ იყავი ამ პროექტში მარტო თუ ყავდა შენი თანამოაზრეები რომელთან ერთადაც მიდიოდი ფინალისკენ აიცი რა არის ვისაც უნდა და ამის დანახვა დაინახავდა და რაც არ უნდა ახლა მე ვისაუბრო ამაზე ვიღაცა მაინც არ დაიჯერებს თუმცა ვიტყვი რომ აბსოლუტურად მარტო ვიყავი არანაირი ხანუმები არ მყოლია და გამოიკვეთა ვისაც ყავდა ხანუმები და სხვათა შორის აი ამ დაფამ ძალიან ნათლად დაჩვენა ერთი რამე მათ შორის როგორც ყოფილ მონაწილეებისთვის ასევე ადამიანებისთვის ვინც პროექტს უყურებდა რომ კახაბერს ეწმინდებოდა ხშირად ხელი იქიდან გამომდინარე რომ ბევრი რატომ ხდებოდა ეგ რატომ იმიტომ რომ აი ხო გეუბნებით სამი კვირით ადრე რაც ვთქვი პროექტში ხდებოდა სამი კვირის მერე დაიწყეს ამაზე საუბარი მონაწილეებმა შესაბამისად იქ რაღაცა მოვლენებს ჩემი ანალიზი რასაც უკეთებდი ანალიზ და დახასიათება მონაწილეების უსწრებდა ბევრად მონაწილეების იმ დროინდელ აღქმას შესაბამისად აღიქვავდნენ ამას ისე რომ აი თითქოს მე ტაქტიკურ სულებს ვაკეთებ მე რაღაცა ეს გავაგდე ის გავაგდე ამას ეს მოვეკეცი იმას ასე მოვეკეცი და საბოლოო ჯამში აღმოჩნდა რომ სულ სხვა იქცეოდა ასე და უბრალოდ კარგად იყვნენ ჩემს აი ამ როგორ ვთქვა გულახდილობას და პირდაპირ საუბრებს ამფარებული ხო მაგრამ შენ ადამიანი რომელიც გამოიარე ერთი რეალიტი და სპეციფიკა რეალიტის იცი რატომ ვერ გამოიყენე ის შესაძლებლობა და რატომ ვერ მიხვდი რომ მსგავს თამაში ისევ ჩაერთვებოდი? ნახე, მე ცხოვრებაშიც კი ვერ გამოვიყენე ის გამოცდილება, რომ რაღაცებში უფრო მეტად დიპლომატი უნდა ვიყო, ვიდრე ვარ, თუმცა ჩემი ინდივიდუალიზმი და ჩემი განსხვავებულობა და ყველა ადამიანი ხო ინდივიდები ვართ, არის იმაში, რომ ვარ პირდაპირი იმ წუთას ვაფიქსირებ, რაც მინდა რომ დავაფიქსირო და ვაგრძელებ ცხოვრებას და ასე უფრო კომფორტულად და მშვიდად მძინავს მე. შესაბამისად მე ვიყავი ის რაც ვარ.
Arșemizle, am irat să vii, dau malo, imi tot vreau. Cum a gândit Diho, proiectul Diho, e conflictul, e romășit, e ubrul, e arapixire, deșine. Arașent, bolum de mi-o abodi, am conflictul. Imi tot vreau, Gheorghe, nahe, ari irat să teme, e romle, bici, ce-mi tuis, s-a codul interesul. Ca n-ai mi tot vreau, azri, am conflictul, dar o dame pixire, e ubrul, tu interesul. Cargi, s-a numit Gauitel. Gadat semis, generalul sponsorii Avegis magazia de Xeli Belona. Mi s-a martim Truis Marjuna, s-a napiru, a ca gibakrazis numeri, e cu sidek, a hedis gzat ketsili numeri sami. Belona, și aceri arcevani haritskle. Pe ki getru, trumit se hla șemu guerti, tatu mobile, pstu Facebook, chuen live regim și ce mi stu mare, prime house, meut he sezonis, monacile, kahaber, shartava, romelit, s-a nțuharut. Gamoetisha, imazi adre, vidre meguna gira, armeguna, rugamoetisha, udesi adre, izari gadasim acolo za cuitele, romosit sa ubrut hou, cuirași, irtho, paraskev, sagamus, hozi actualul, adamien neptan, da, trevandeli, ce mi-stu mareric, ahabri, șarta, ahabri, conflicte, zeb sa ubrut. Conflicte, și gamo arcev, ramudin mi adamien, izari Gheorghe, Tamari, Ana, da, Marta. Ce-mi trebuie să arăt cu Marta conflictul? Marta asta, ară, mogi. Ho, maga mogi vida Marta asta, și nu trebuie mogi. Marta e cu adameni, romeliți, hoalăți megubrulii, ca Marta asta. Marta asta, adică o lauză plirtis nișnebi, megubruli nișnebi, guercit gomis, magrăm șenda Marta șoris, fagați să ne că zebi gai. Ai, gama gebine, ramuhta. Rato gai, otkoi nimto rom martla, qualadze akhlos tkveni qavit. Rom shevedi, mashi kho ar vitsnobt adamianebi ertmanets da vaxsene Exupéry-s patara uplisuli, romelits aris chemi tskhovrebis ert-erti tsigni da mashin marta tsalian kargat aqva am chems gazhgherebu natsarmoebs da ik ragatsa ukitkhe ro damikhatav batkans da dagikhatot ragatsa tsalian kargat tsavida es energetika ra ver davarkmevdi amas ragatsa Megubrobas, pentru că uite la Belia, Hegre, Mokle, Drošta, Megubrobo, Diana, ca star, duh, rad ca o da energeticul, hibli, da, me marta, n-am dulat dico, esase, tumca mere, da, tresa, cucure, pro, marta, zalien, hșirat, kada, adgil, deba, da, zalien, hșirat, iculis, ragat, sepsi, azrs, pirobita, cara, cara, pixirev, da, meria, pixirev, meria, masie, culis, da, isel, suara, ragat, sa, da, pixirev, sa, sa, mod, suale, badi, agmoč, da, esa, da, suale, badi, tu, rogot, smuta, mașe, Moște am proiect și are lucruri să demieni, da, șansă. Tavisa Sargevlud Gamuge. Ramdenat Gamuge, Tavisa Sargevlud Amasuer, uite, tu sa mai getui, me maxer tia sa tipa suhi amazerom, ais periodiro de sa salim cu etrat Gamuge, cu etrat Cemida Marta Schazi, Marta m-a zis ca comentariu, vicerden, guadarevne, șerozia zda vagiras. Da, am comentariu, vismere, Marta Zalien Șeitsuala. Anu, realul radisari cu isem carat sau raudot, mai ințam pe la persucură, da, care tatuali, trogura, cum s-a mers magurebeli, da, magurebeli se zegaule na miconia, mea sau picrop. Da, amismere, marta, radicalura, cei ce au luat un sau picrop rom, au luat asta sunt un om hlari. Am aflat. Misis, am napis. Verget cu rova martle, pim tom rom, ce mi-ți s-ar certe, abzema cu reblis comentarii pe gavle narmu uhtani, da, esi tarcuna moehti na magram. Albat maze, sa zogadu azri gavle na sahte. Gheorghe sunt conflicte, vi. Adamien, eu merg, cu el azi meti conflicte, conda Gheorghe. Am odheul și Gheorghe pe dolar. Ai ho mitharii, rate, ba, Gheorghe, tu calda gada, se mai și sa obra. Gheorghe Magnișne Isrom, a me arăstorit că am avut cu ce mi poziția, este timp tower conflict romericom, asta cu brevi schoaba. Rad ce tu se sara să se iau unul, da, zogadat hoela da meniți, se sara iară să se iau, nu magram, Gheorghe am avut simetru, arăstorit că am avut ce mi s-a tmeliu, da, are voie să se iau, sau bari se iau tot schoa mimărtul lui Bec. Șen gama gebine, șeni poziția, rai, hoșeni azlit. Gheorghe-san conflicte, hot salmhrivi, da sa cvesi, mi tom rom, amadamia, zalian, ciuulebri, davu pixire, ro, tamars, ro, tamar maro, da sa zalian, sudi, message, ga ușo, sa zogadoi, ba și mașin, supporti, ga uke, tamas, ai mașin, ro, sa hopil, mona, cileze, zalian, sudi, ti sa obrada, vut, hari, ro, Gheorghe, metki,
nu a câte bară s-a întors suport, că on se sutchari, se roagă de ce mașie arts mă hotrila. Are o meu tamar s-o cavzrdio, da, i-a hot tamari și aici, da, mere ragața perioad, mere utchari, a vara când Gheorghe Cazar de tamari metchi, on salie nu schinari, comentarii, ce mi-am hrida. Mere pe loperi de halag, da, da, mohta se tira la țară, zuram, rode să-ți tatova proiecti, da, RTRT, live și amdec. Gheorghe Dabrunda, ce ule privat ce uhti tertmanet, ma si si sutharii rota histato, ba unde da nas o tahista, uthai roarda to, metki piri, kitrat unde da to, tkora, turaga sada, kita, atgi sa imana to, sutharii tkora. Sam ce ule privat, ca katenda dila, da dila si ca șem tanda perispira, bit. Șemoti sotahši, raga sa se ti talia naktiuri, se ti momza debuli monologe bit, nesice bit, raga sa zadautmet, ahaltau bazda, še raga sa egope bit, da ikve mi uhti rom, i sa putartau zalien sudrame sugetev, da da erta terti rad sa kvela ze scora domovikeci, ikve da vam tau rez. Cuma, ratom, da, sa i dan sa intaștorul, gai cu zadamien, ma, da, gada, scuitaro, ma, ia mi martule, bit ceaie zile. Ერთი კვირის განმავლობაში ადამიანი აი ამ ფრაზას მიმეორებდა. Მერე როდესაც მომიწია კომენტარი გამეკეთებინა გიორგის აი ამ ბრალდებებზე და აი ამ ზიზღზე, ის ამბობს კიდევაც ერთ-ერთ ინტერვიუს დროს რომ კახაბერძე გული მერევაო, გააკეთეთო კომენტარიო, მე კომენტარს გიორგისთან დაკავშირებით არ ვაკეთებდი, იმიტომ რომ ნებისმიერი თუნდაც იგივე რომ რამე ამეხსნა ამას, ეგრევე ჩემს საწინააღმდეგოდ აბრუნებდა, იმიტომ რომ მომართული იყო იმისთვის რომ ყველაფერი ჩემს საწინააღმდეგოდ და ბრუნებინა. Შესაბამისად, მის ასაკსაც, მის ძალიან ბევრ რამეს, მის რესურსებსაც ამ შემთხვევაში ჩამოვშორდი და უბრალოდ გავჩუმდი. Და მივხვდი, რომ ეს ადამიანი იმდენსი საუბრებდა, რომ თვითონვე დაუგებდა თავის თავს მახეს და ასეც მოიქცა. Კარგი, შემდეგი კონფლიქტი. ანა. Ხო. ანასთან ჰქონდა მძაფრი კონფლიქტი. Gheorghe are conflicte bine, rău de nume și pirot. Dacă am zapru conflicte bine, mi-am gândit că e isit pirot. Te ești este conflicte, romeli si cum aghid asta, megubre bistema, rodistat, șem megubre, șehora, utcarom, șem megubre, asta e sobri, asta e roman, ramat gamuit, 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 Art serca arună, nu te clagi, sunt în conflict, sad ați mozala de smit, sad ați rom arună, nu parți boti și armă mihtia, dar atom, imitom rom, es are heba proiect, zogedat zalien pe ori ragața heba, ca u pasuleba, ase miti strevan de lichorba, ragața hirebuleba, bizgada paseba heba, ragața bizga u pasuleba heba, ta es zalien fundamenturi problema, real vrat. Realitate, arăt realitate, jau și harșența se, Gheorghe, n-am copii de dame, tahme, birom, ic tu vihat sam rame, ga gibe, da mere, es zalien ce ule prot gibe, da. Mere u căci mi-ți uile biarian, da. I cărți vin meturame sketcota, is tu ga, imas tu ga, dar abdit zan ciolul plot, mere ore trece, mi se va trece ciolul ritma dicteau da. Da, ce chema megobrebs, mere ore desat proiecti, chema udio, de ce mă megobrebs, am mitxres, aseti ragața ro, ki șen ragața zari cadreb, magram iseț ca cadreben, rat zarge cadreb, a birobita, da. Da, am șem tuhoși mega maxent, da, ce megobrebs. Bine, omule, băt, să ești tu tradașaves, își îmi arți habilă pentru un proiect și am osulas. Gargoli rău de nu arți ucure pentru un proiect, țara zdros, da, da, îți cas ucure pe ce mi-am da, uite, pirda pirtu ilibat, mat, mi-a penat și urat scop, mă, ram de nat și urat scop, elico, e claie să arăt, mă greu, colo și tot așa, agde bula, tron, masă, el apare că și am smego vreo, smego picro, pentru un proiect și tu vart, mego bari, ojahi, șecvare buli, isi, isi, ucoi, arapeșoși, ararian. Isa obra, isi, vin
არის შიგ. Შენ მე მესაუბრე ჩემზე, ჩემს თვისებებზე მესაუბრე, რაზეც მე გაგცემ პასუხს, მაგრამ შენ ჩემს მეგობრებს ეხები, რომელსაც ჩემს არაფერი არ დაუშავებია და ამიტომ მქონდა ძალიან ძაფრი რეაქცია, იმიტომ რომ ჩვენ ჩვენი ცხოვრების განმავლობაში რაღაცეებისგან შევდგებით, რაღაცებს ვაკოწიწებთ, რაღაცეები მოგყვება და ერთ-ერთი ძალიან ძლიერი მხარეა ჩემი სამეგობრო, ასევე შენიც და დარწმუნებული ვარ, რომ ეს როგორი ხელშეუხებელი ადგილია და აი იქ მართლა იყო, როდესაც მივხვდი რომ მე რომ დღეს მომიწიოს მეგობრების გამო მეგობარს რო ჭირდებოდეს რო პროექტი დამეტოვებინა, პირობითად აუცილებლად დავტოვებდი პროექტს. ამიტომ არ ვნანობ, ამიტომ ძაფრად დავაფიქსირე, თუნდაც მეგობრობის გაუფასურება არ შეიძლება, არ შეიძლება და არ შეიძლება ასე. იგივე სხვა შეიძლება თამართანაც ეგ მქონდა. როცა თამარი ჩამოვიდა, მიაძახა რომ ეგრე ელაპარაკეთ და ილაპარაკეთ თქვენს ოჯახში და იკითხარი ოჯახებს რატო ეხები. მქონდა თამართან ერთადერთი კონფლიქტი ოჯახზე და ანასთან ერთადერთი კონფლიქტი მეგობრებზე. არ შეიძლება შევეხოთ და გავაუფასუროთ ის, რაც ძალიან ჩვენია და რისგანაც შევდგებით. კარგი. პროექტში ყოფნის დროს პრინციპ პროექტი არ, პროექტი რო გამოხვედი. როდესაც დამშვიდდი, უკვე რაღაცა შეხედე, გაანალ. რაიმეს ნანო? არაფერს. და ვინმეს და რაღაცა მიმართება შეამე სინამდვილე თუ როგორ? არაფერს არ ვნანობ. და ზოგადად არამხოლოდ პროექტში, არამედ ცხოვრებაშიც კი არაფერს არ ვნანობ, იმიტომ რომ ყველა ჩემი დაშვებული შეცდომა მიყვარს. იმიტომ რომ მის შეცდომები რო არ დამეშვა, მე დღეს ვერ შევდგებოდი. კარგი, ნაწყენი თუ ხარ ვინმეს? არავისა ნაწყენი არ ვარ საერთოდ. არც იმ ადამიანებზე, ვისთანაც ჰქონდა კონფლიქტი? ადამიანისგან რომ მეწინოს, ის ჩემთვის რამის უნდა წარმოადგენდეს. იქ არც ერთი მონაწილე ჩემთვის იმ როგორ ვთქვა, იმ ისეთი ძვირფასი არ იყო ჩემთვის, რომ ამ წეროდა მაგან. ვისთან აგზელებ ურთიერთობას, მეგობრობას? ისეთი რამ თქვი, მე მგონი არავის თქო. ანუ სიამოვნებით გავაგრძელებ ურთიერთობას და ძალიან მაგარი და ძალიან თბილი და ძალიან საყვარელი ადამიანია თაია, რომელსაც მე არ ვწდები ფსიქოტიპების ამოცნობაში და თაია არის ძალიან თბილი, კეთილი და ერთგული ადამიანი და სიამოვნებით მექნება ურთიერთობა მეჩანთესთან. ვის კარგი, ეს არის საინტერესო, რადგან მეჩანთე და თაია თქვი, ვის გულშემატკივრო? თაიას, რა თქმა უნდა. და რამდენად გონია რომ თაია გავა ფინალში? ვფიქრობ რომ თუ ადამიანების მხრიდან ზუსტად იქნება აღქმული რეალურად ის, რითაც შემოვიდა თაია პროექტში და ადამიანები დაუკვირდებიან რაღაცებს, რომ ყველა უშვებს შეცდომებს, მაგრამ ამ შეცდომის მერე ვინ როგორ დგება ფეხზე და როგორ მიდის წინ და წინ წასვლის დროსაც ხშირად ვეცემით და შეცდომებს ამით იზრდება. ხო, ამით იზრდება და ამ პროექტშიც ბევრი შეცდომა დაუშვა თაიამ. ბევრი შეცდომა დაუშვა, მაგრამ ფუნდამენტი აქვს ისეთი მის აი ამ პრობლემას, რომ ვფიქრობ, რომ წესით არ უნდა იყოს ჩალით ეს ქვეყანა გადახურული და უნდა მხარი თაიას დაუჭირო. კარგი, შენი აზრით, ეს სტანდარტული კითხვა, ყველა მონაწილეს ვეკითხები, მე შეჯამებას უკეთებ, შენი აზრით სამი ფინალისტი. მონ შენი აზრით? ხო, ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, სამი ფინალისტი. არა იმიტომ რომ პირობითად მე მინდა ასე იყოს, არამედ აი რომ გადავხედოთ. ხო, აი ცივი გონებით რო გითხრათ? ცივი გონებით რო გითხრათ, იქნება. შენ არ გინდოდეს, მაგრამ ნუ გონია რომ ის იქნება. ანა მეჩანთე და თაია. ანა მეჩანთე და თაია. ხო, მითხარი სამი ფინალისტი ვინ შენ გსურს? ფინალში რა იყოს? თაია, მეჩანთე და პრინციპში არ ვეთანხმები მის ტაქტიკას, არ ვეთანხმები ძალიან ბევრ რამეს მისას, იმიტომ რომ მაგრამ ფაქტი არის რომ თამაშობს. და ეს არის ანა. ანა. ანუ ესე იგი შენი სურვილი და შენი აზრი ერთმანეთს ემთხვევა ამ შემთხვევაში. საინტერესო, პირველად ხდება ეს და ემთხვევა, ყველა არეულად იძახის, მაგრამ ნუ თაიაზე ბევრი ფიქრობს რომ მეჩანთეს და ანაზე პრინციპში რომ ფინალში იქნება. ნახოთ რამდენად გაამართლებს ეგ. კარგი, მოდი ახლა გადავიდეთ თეატრზე. შენი მთავარი საქმიანობა, შენი მთავარი სიყვარული არის თეატრი. რა გეგმები გაქვს? რას უნდა ელოდო შენ გულშემატკივარი, შენი მაყურებელი სამომავლოდ? 18 და 19 ნოემბერს შედგება პრემიერა მიხეილ თუმანიშვილის სახელობის კინომსახიობთა თეატრში სპექტაკლის ყოფილების სარეცელი ირაკლი სამსონაძის, სადაც მთავარ როლებს ასრულებენ ნინო ბურდული და გიორგი ჩაჩანიძე
და სხვათა შორის აი სადვიჭედები, იცი რომ პროექტი რომ დავტოვე და ახლა რომ აქვს რეპეტიციები, რამდენადმე ვახერხებდი, იმიტომ რომ რეპეტიცია მოითხოვს და სპექტაკლის დადგმა მოითხოვს შენს ყველა უჯრედს, ყველა ენერგიას, ტვინის ყველა, რა ვიცი, პატარა კაპილარსაც კი რომ იქ უნდა იყოს, იმიტომ რომ სხვანაირად შენი პროფესია არ გპატიებს. ასე რომ ახლა აქვს რეპეტიციები ძალიან აქტიურ ფაზაში და პრემიერა უახლოეს, აი ხო გეუბნებით, ორ კვირაში უკვე გაიმართ. Ну ჩვენ ამაყურებელმა გაიგო და აუცილებლად გესტუმრება. მაინტერესებს Prime House-მა რა მოქცა? Prime House-მა მომცა, აუ, ის რაოდენობა, რა რაოდენობა სიყვარულიც მე მივიღე ადამიანებისგან, ხო? აი ხო თითქოს ფაქტია. მაგა შენერჩუნება უნდა. ამას აუცილებლად. მაიგარი ყველაზე შენერჩუნება უნდა, რთულია, იმიტომ რომ მე იკარგებიან ხოლმე და ხო. ძალიან დიდი სიყვარული, ცოტა ბანალურია ამბობენ ხოლმე, იმიტომ რომ ყველა ერთი და იგივეს ამბობს, რომ მაყურებლის სიყვარული, მაყურებლის სიყვარული, მაგრამ შეუძლებელია ეს თვითონ და სიყვარული იყოს ბანალური, იმიტომ რომ თუმცა უცნობი ადამიანების როცა უყვარდები უცნობი ადამიანი, რომელიც არ უნახი ხარ, შეიძლება იყოს ემიგრაციაში და იქიდან უყვარ ხარ წერს, კითხულს, როგორც შვილი, როგორც მეგობარი, როგორც და, როგორც ძმა, ძალიან დიდი რამ არის. გიორგი, სხვაც შორის ლაივში, როდესაც გავდივარ აი TikTok-ზე გავდივარ ხოლმე ლაივში, ძალიან დიდი აუდიტორია იქნება და ყველას აქვს ერთი და იგივე, შენ არ უნდა დაკეტოებინა პროექტი, ძალიან საინტერესო მონაწილე ყავში და ყველაზე მაგარი რაღაცა გუშინ სხვათა შე, ნუ რომ ხატავენ ბავშვები და მიგზავნიან ეს კიცი რაც არის და გუშინ ერთ-ერთმა გულშემატკივარმა გამომიგზავნა სკრინი, რომ შექმნეს თამაში, სადაც გმირი არის კახაბერი და ძალიან მგავს რა და იმდენად დაგვაკლდიო პროექტში, რომ რაღაცა თამაში შევიყვანეთო შენიო ტიპაჟიო და იქო ვუვლითო ხო და თან ესენი არ არიან ბავშვები რა საკოც ბოზრდი და ისე თუ ხერხულ მდგომარეობაში ვარდები ხოლმე, იმიტომ რომ აი მე რა უნდა გავაკეთო? ანუ ისინი კი ასე თუ ისე მხედავდნენ გარკვეული პერიოდი, თუმცა ისიც კი მიგვირს რანაირად დამინახეს, იმიტომ რომ გადაცემებს არ მიყურებია, რომ გამოდიოდი გადაცემებს არ ვიყურებდი, დრო არ მქონდა ამისი. ეხლა უყურე? ეხლა უყურებ. ეხლა რაც გამოდის სულ უყურე. შენ პერიოდს უყურე? არა, არა, რაღაცები აი ამოჭრილი თუ შემხვდება ხო, ზოგადად არ მიყვარდა, აი რაღაცა ძალიან დიდი პერიოდი ჩემს ცხოვრების ვიყავ მსახიობი, იმიტომ რომ სამსახიობო ბაკალავრია მაქვს დამთავრებული, ხო? არასოდეს არ მეყვარდა ჩემი წამყვანიც ვიყავი ტელევიზიით, ჩემი ხმის მოსმენა, არ სუმაღიზიანებს ჩემი ხმა, არასდროს არ მეყვარდა ეკრანზე ყურება და არასდროს არ მეყვარდა სპექტაკლის ჩანაწერის ყურება. ამიტომ რო გითხარ, აი რატომ არ გიყვარს? აღიზიანებს ჩემი თავი. აი ხმა როგორ მაღიზიანებს, იცი რომ სულ კითხულობ ხოლმე, რომ ხალხო ესეთი ხმა მაქვს გამაგებინდეთ, იმიტომ რომ აი რომ მესმის, არ მეყვარს. ხო, არ მიყვარს და აი ესე თუ ნაწყვეტები შემხდება ხოლმე, სხვათა შორის ახლაც ვაზიარებ ხოლმე ამოჭრილებს ჩემი აი გულშემატკივრების ჯგუფი, რომ იყო გაკეთებული ჭრიან ხოლმე და რაღაცებს აგდებენ და ახლა ვდებ TikTok-ზე იმის გამო, რომ ზუსტად ვპასუხობ ჩემი სამი კვირის წინანდელ რაღაცებს, ახლანდელ მოვლენებს და ვდებ, რომ აი ჯერ კიდევ როდის გეუბნებოდით ამას და ამის გამო მხოლოდ. ხო, მე ფოტოს გადაღებას მივხედავთ იმის არის, ძალიან ვიძაბები ხოლმე. იგი ფოტოს გადაღება არ გიყვარს, ხმის ტემბრი არ გიყვარს, შენი თავის ყურება არ გიყვარს, მაგრამ ტელევიზიაში ხარ. მიყვარს შეგრძნებები, როდესაც კამერის წინ ვარ, მიყვარს შეგრძნებები, როდესაც პირდაპირ ეთერში ვარ. არასოდეს არ მიყვარს ხოლმე, რა იცი, აი დუბლები მაგალითად. ყოველთვის მიყვარს აი ეს პირველი და ნარდი. აი კითხვებიც კი არ მიყვარს, როცა ვიცი რა კითხვაც უნდა დავისვან. გასაგები ნამდვილად თავიდან იყო კითხვებზე საუბარი, რაზეც თქვა კახაბერმა არ მაინტერესებს. კახაბერ, ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ ჩემთან სტუმრად. კიდევ ერთხელ გეტყვითო, გადაცემის გენერალური სპონსორი ავეჯის მაღაზია ტექსერი ბელონა. მისამართი მტკვრის მარჯვენა სანაპირო, აკაკი ბაქრაძის ნომერი 6 და კახეთის გზატკეცილი ნომერი 3. ბელონა შეაჩერე არჩევანი ხარისხზე. ეს იყო ყველაზე ყვითელი გიორგი ნაზღაიძესთან ერთად, რომელიც გადის ყოველ პარასკევს საღამოს 6 საათზე 98 და 9-ზე აფხაზეთის ხმაზე. მოისმინეთ, გვიყურეთ Facebook გვერდზე, ავტომობილებში. ეს იყო კახაბერ შარტაო Prime House-ის მეოთხე სეზონის მონაწილე და სამწუხაროდ დროზე ადრე კიდევ ერთხელ ვიძახი გამოთიშული, იმიტომ რომ
მეგონა რომ ფინალში თუ არა ნახევარ ფინალში მაინც ხდება. თუმცა ნახე ესეც რა მაგარია, ძალიან დიდი რაოდენობით გულშემატკივარი მომიყვანა მაგ ფრაზამ. დროზე, სამწუხარო დროზე ადრე გამოთიშული. ესეც ერთგვარი მარკეტინგი. ხო, მაგრამ იცი რა, მეგონა, მე მართლა მეგონა. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა რომ დამპატიჟე. მინდა გითხრა რომ ველოდებოდი როდის დამპატიჟებდი, ხო ცი ადამიანებს მაინც გვაქვს ხო ეს რა. მე მიხარია რომ მოხვედი ჩვენთან, მოიცავ და მოცილებლად და ძალიან მინდა რომ წარმატებულიყო, იმიტომ რომ ამას შენ იმსახურებ. ძალიან დიდი მადლობა ასევე. მე მინდა გისურვო ბევრი წარმატება, როგორც შენ პირად საქმიანობაში რა შეეხება თეატრს. ასევე მინდა რომ ალბათ ტელევიზიაში ისევ გამოჩნდე. ნახოთ. გიხდება ტელევიზია. შენ შეიძლება შენ მისტემბრი არ მოგწონდა შენი რაღაცა აბერ ვუყურებ იძახი ჩემთან, მაგრამ მე შემიძლია ხმამაღლავს რომ გვერდე თვალინა რომ გიხდება. ცოტა კომპლიმენტები თავოსეთ ერთმანეთი, მაგრამ ახლა გიორგი ნაზარაძე რო ეკრანს უხდება ეგრე. მაშასე მეგობრებო ის იყო ყველაზე ყვითელი გიორგი ნაზღაიძესთან ერთად ჩემი სტუმარი მორიგი სტუმარი იყო კახაბერ შარტავა, მე გემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე საღამოს 6 საათამდე ნახვამდის. გადაცემის გენერალური სპონსორია ავეჯის მაღაზიათა ქსელი ბელონა, მისამართი, ტყვრის მარჯვენა სანაპირო, აკაკი ბაქრაძის 6 და კახეთის გზატკეცილი ნომერი 3. ავეჯის მაღაზიათა ქსელი ბელონა, შეაჩერე არჩევანი ხარისხზე.